libre კამერული ნაწარმოებები, საესტრადო ნაწარმოებები, სიმღერები, ოპერეტები და სხვა და სხვა. ჩვენ მთელ რესპუბლიკაში ვატარებთ ამ შეხვედრებს ბატონ ვაჟასთან. ჩვენთან ერთად ჩვენს გარდა არის კიდე ვაჟა აზარაშვილის მეუღლე, ცნობილი პოეტი მანანა დანგაძე, აგრეთვე ცნობილი საესტრადო მომღერალი ზურაბ კობეშავიძე. დედოფლის წყაროში და მე მგონი დიდი მოწონება ექნება ბატონ ვაჟას ამ გამოსვლას. სუნელი კონდა პარტიზა ენიფერაუზე ისტორი სუნელი კალი მესიფრა ნალიგი არ გავლები გამოგვიზება ასუდან და სილამაზი და დაღვა რასაირა არესია ბერა და ბერა ჩადანეთა ეინარე ნაინა და 80 წელიწადთან დაკავშირებით საიუბილეო კონცერტები იმართება. რა თქმა უნდა, მერიის მუნიციპალიტეტის გამგეობების დახმარებით და დაუდივართ ესე საქართველოს. ცხელ ზაფხულს მუსიკალურად და ხელოვნურად ვატარებ ბატონ ვაჟასთან ერთად. ნუ ვაჟა ახლა ყველამ კარგად ვიცით რა დონის კომპოზიტორია და შეიძლება ითქვას, რომ ვაჟა არის ერთ-ერთი აიმ დიდი როგორ ვთქვათ, ესე იგი კორიფეების, რომლებიც ყავდა ჩვენ ძალიან ხშირად ყოფილვართ ჩვენ დედოფლის წყაროში და ძალიან кай მაყურებელია. Ну, машин თეატრში გამოდიოდით, ახლა დღეს მუსიკალურ ცენტრში ვართ აქ. ძალიან ბევრი ანსამბლებთან ერთად, ჯერ უკან სამთან ერთად, მე მერავსეფაშვილი, შემდეგ ჯორჯია იყო ანსამბლი, ასეთი ბატონი რობერტ ბარძემაშვილმა ჩამოაყალიბა ჩვენ ერთად, ჩამოშერყვენით ეს ანსამბლი მათთან ერთად. უკვე ჩვენ თელავში ჩავატარეთ კონცერტი, ასევე მარნეულში, დღეს საქართველოს ხვალ ბორჯომში და ასე მთელი რიგი ციკლია დანიშნული 25-დან დასავლეთ საქართველოში. ამიტომ ეს დღეები გრძელდება ჩემი დაბადებიდან 80 წლის წინ მიზღნები. თავარია რომ მოერწონოს ჩემს მენელს. და მე მგონი ამას დღეს ჩვენ მივახციეთ. მე ვუსურებ დედოფლის წყაროს მოსახლე რაიონის მოსახლეობას, სიკეთოს ბედნიერებას, დიდ შრომას და გაქცევებას. როგორ ჩაიარა დედოფლის წყაროები მაყურებელი? მე მგონი ძალიან თბილი მაყურებელია და მართი რეაქცია, ასე ვთქვათ, ძალიან ისე გულწრფელი იყო და ჩვენთვის თავარია განსას გამოდიხა რაღაცა და ასეთი გამოხმავება აქვს, მართი მხარდაჭერა. დიდი მადლობა.